საქართველოში წარმოებული ბიოწვენებით შესაძლოა სულ მალე ევროპის ბაზარზე ვიხილოთ. ალალი, ეს არის წვენების ქართული ბრენდი, რომელიც კახეთში საგრძნობი პოპულარობით სარგებლობს, თბილისის სუპერმარკეტებშიც იყიდება და ამისთვის მხოლოდ 1.5 მილიონი ლარის ინვესტიცია იყო საჭირო. მეტ დეტალს უკვე ჩვენი კიდევ ერთი პარტნიორი კახეთის ხმა და მისი ჟურნალისტი ნატალია ცისკარაშვილი მოგვიყვება. თელავში აჩინებულის ტერიტორიაზე აგროპროექტის ფარგლებში ერთ წელზე მეტია წვენების გადამამუშავებელი საწარმო მუშაობს, რომელიც ადგილობრივ ბაზარს გემრიელი წვენებით ამარაგებს. კომპანიაში განმარტავენ, რომ პროდუქციის ევროკავშირის ბაზარზე გატანას გეგმავენ. საწარმოში არასახელებენ კონკრეტულ საერთაშორისო დისტრიბუტორს, თუმცა ამბობენ, რომ ინტენსიური მოლაპარაკებები მიმდინარეობს და სულ მალე შესაძლოა ქართული ბრენდი ევროკავშირის ბაზარზე ვიხილოთ. ალალი ეს თელავში დამზადებული ქართული ნატურალური წვენის სახელწოდებაა. საწარმო თელავში გასულ წელს გაიხსნა. ამ ეტაპზე 2.5 მილიონი ლარის ინვესტიცია დაბანდებული. ჯერჯერობით მხოლოდ სამი სახის წვენს ვაწარმოებთ. ეს არის ატმის, ვაშლის და ყურძნის ნატურალური წვენები, მაგრამ თუმცა გეგმავთ დამატებას, პროდუქციის დამატებას, ასორტიმენტის გაზრდას. კერძოდ კი გაზაფხულიდან უკვე მივიღებთ ალუბალს, ციტრუს, მარცვლს, მაყალს და ასე შემდეგ. წვენები ქართული ხილისგან მზადდება. პროდუქციის ფასები საცალო ქსელში სახეობების მიხედვით განსხვავებულია. 250 მილიგრამიანი შეფუთვით ლარნახევრიდან ლარი და 94-მდე ღირს, ხოლო ლიტრიანი 4-დან 5 ლარამდე ფასობს. ვიღებთ 100% ქართულ ხილს. ეხმარება ქართულ ფერმერს აკეთოს საკუთარი საქმე, განავითაროს ქართული სოფლის მეურნეობა და განავითაროს ქართული სოფელი. საწარმო აღჭურულია თანამედროვე მანქანათდანადგარებით, ასევე გვაქვს ძალიან კარგი ლაბორატორია, სადაც ხდება პროცესის ყველა ეტაპზე ნედლეულის და შემდეგ უკვე წვენის შემოწმება, ანუ წვენის ხარისხის კონტროლი. ამჯერად საწარმოში დასაქმებულია 25 ადამიანი, თუმცა გაზაფხულიდან იწყება მშენებლობა და ჩვენ უკვე გვექნება ცალკე სასაწყობე ინფრასტრუქტურა, ბუნებრივია დაემატება მას დახლობით 15-მდე, ანუ უფრო მეტი სამუშაო ადგილი. ჯერჯერობით პროდუქცია მხოლოდ ადგილობრივ ბაზარზე იყიდება, თუმცა არის მისი ექსპორტზე გატანის გეგმებიც. უკვე დავიწყეთ მუშაობა ISO 22000-ზე, ეს არის უმაღლესი ხარისხის, ასე ვთქვათ, სტანდარტი, რომელიც გვაძლევს საშუალებას გავიტანოთ ჩვენი წვენი და გავცდეთ საქართველოს ფარგლებს გარეთ. კომპანიის გეგმაა, რომ ყოველწლიურად საკუთარ პროდუქციას 4-5 ახალი სახეობა შემატონ. გაზაფხულიდან ამ მიზნის მიღწევა გამარტივდება ახალი სასაწყობე და სამაცივრე ინფრასტრუქტურისა და სამუშაო ძალის დამატების პირობებში. განვითარების ეს ეტაპი კომპანიისაგან 700 000 ლარის ინვესტიციას მოითხოვს.